იცით, რომ ბავშვის დაბადების შემდეგ ჭიპლარში რჩება უნიკალური რესურსი. ეს არის ღეროვანი უჯრედები, რომლებსაც მომავალში შეუძლია გადაიქცნენ სხვა ტიპის უჯრედებად და დაეხმარონ ორგანიზმს დაავადების წინააღმდეგ ბრძოლაში. ამ მომენტში ვიღებთ ღეროვან უჯრედებს ჭიპლარის სისხლძარღვებიდან. ეს პროცედურა ხდება უშუალოდ მშობიარობის შემდეგ, მაშინ როცა ჭიპლარი ჯერ კიდევ დაკავშირებულია პლაცენტასთან. სისხლი ჭიპლარის სისხლძარღვებიდან და თავად ჭიპლარის ქსოვილი გროვდება სპეციალურ სტერილურ კონტეინერში. სისხლის რაოდენობა 20-დან 100 მილilitrამდე არის, რაც უფრო მეტი არის სისხლი აღებული, მით უფრო მეტი ღეროვანი უჯრედების შენახვა არის შესაძლებელი. მთელ პროცესს რამოდენიმე წუთი სჭირდება და რაც მთავარია, სრულიად უსაფრთხოა და უმტკივნეულო როგორც დედისთვის, ისე ბავშვისათვის. შეგროვებული მასალა სპეციალური კონტეინერისა და მაცივრის საშუალებით იგზავნება სისხლის ბანკში, სადაც ხდება მისი თხევადი აზოტის პირობებში გაყინვა და წლების განმავლობაში შენახვა, ხოლო საჭიროების შემთხვევაში მისი გამოვყობა და გამოყენება.